თუ უკვე დიეტა ხუთჯერ მაინც დაიწყე, მაგრამ ჯერ ისევ იგივე წონაზე ხარ, მინდა სიმართლე პირდაპირ გითხრა. ეს არ არის შენი ბრალი, ეს არის არასწორი დიეტის გამო. ზედმეტი შეზღუდვები, აკრძალვები, სტრესი, შიმშილი, ამ ყველაფერს ცოტა ხნით უძლებ, მერე ნებდები, მერე ისევ თავიდან იწყებ. ეს არ არის შენი სისუსტე, ეს არასწორი სისტემის ბრალია. სწორედ ამიტომ მუშაობ მე სხვანაირად თითოეულ ადამიანთან. მე დაგეხმარები ისეთი სისტემით, რომელიც იქნება შენზე მორგებული, ცხოვრების სტილის, რეჟიმის, გემოვნების, წონის და ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. ინდივიდუალური მიდგომით, სადაც არ იკრძალება ყველაფერი, არ გიწევს შიმშილი. ეს არ არის უბრალო მენიუ, ეს არის კონტროლი, მხარდაჭერა და შედეგი. მაისის თვეში ჩემი პირადი მენტორობით ინდივიდუალურ პროგრამებზე დამრჩა მხოლოდ 5 ადგილი. თუ ნამდვილად მზად ხარ ცვლილებებისთვის, თუ ნამდვილად გინდა ერთხელ და სამუდამოდ დაამარცხო ჭარბი წონა, მომწერე პირად შეტყობინებაში სიტყვა სტარტი და ჩაეწერე პირველად უფასო კონსულტაციაზე.